შენ ლაპარაკობ მე გავაკეთე. ორია საქმენმა შენ ლაპარაკობ მე გავაკეთე. ხარისხიანია თუ ხარისხო ბალტაყვაში ვერ შეხვიდოდი საერთოდ. ზარი კონსოლიტური. აი რაზე ამაზე გედავრო. ხო და ჩემი რასაკვირი ადგილი არის ხარისხიანია თუ ხარისხო ბალტაყვაში. ისეთი ისდა. საერთოდ არ იყო ბალტაყვაში. მან ქარის სანავრენი შანს კარგავდა კაცი რო იქ შესულიყო. გამინდოდა ის მაგ. ეხლა საქმეო ვერ უხვევ ისე დაგიწერე. ყველგან დავიწერე. ტუალეტი წინაო ეხლა გობეთ რაღაც არისო ზარიო ელემენტარულად 3 კილომეტრიანი ზოლი გამოჩნდა გეშულება და განაშენიანები შენ შენი ჩიმი დაგანეკე საქართველოს ვექსი კიოში გადაგდი და დახაზული რა ზომა მე როგორც სანაპირო ზონი და მე თქვი და ჩვენ თქვი ძალიან მაგარი საქმე იბატონ როგორც საწურო აუზი ძალიან მაგარი საქმე ვარ მაგარი საქმე საკეთებდა გასულებული არ არის გასულებული არ არის მე რატო აგინებდი რა ფეიქ პარკი დაასრულებს იმ სანაპირო ზონის თავიდან ბოლომდე გაკეთება აი რა და დახარჯული არ არის პროექტი და რა რაც გააკეთე თუ ხარის ხო და ხელახლა დასაკეთებია ბალთაყვა მოგოქავს თელფოს მოვა დრო თელფოს ტურიზმში შენ და შენი დორო როგორც ვერ მოგოქავს მე მინდა რომ მალე მოხდეს ასე ასე რაღაც მოხდება მალე წლობით ესე იგი უკუნებ ხელში ბრუნებას გამიდა რა ტემპი კორუფცია გამიდა ბოლომდე რა ტემპი და ბოლომდე